დილამშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს 26 იანვარია, უშაბათი, ეთერში ერთსლოვნების დილა, სოფიო კუჭავასთან ერთად ყველას მშვიდობიან და ბედნიერ დღეს გისურვებთ. რაც შეეხება ჩვენს გადაცემას, თუ ვინ იქნებიან ჩვენი სტუდიის სტუმრები, ამას ოდნავ მოგვიანებით მოგახსენებთ. ახლა ერთად ნახოთ საეკლესიო კალენდარი და შევტყოთ, თუ რომელ წმინდანებს იხსენიებს დღეს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. 26 იანვარს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს ერმილეს და სტრატონიკეს, ღირს იაკობს, ნისიბინის ეპისკოპოსს, წმინდა მოწამე პეტრეს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. გილოცავთ დღევანდელი წმინდანების ხსენების დღეს, შეგეწიოთ და გფარავდეთ მათი ძალა. რაც შეეხება ჩვენს გადაცემას, გადაცემის პირველ ნაწილში შემოგვერთდება, რა თქმა უნდა, მოძღვარი 1700 წელი საქართველოში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებიდან. ამ თემაზე სწორედ ვისაუბრებთ დიდუბეში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვართან, დეკანოს გიორგი ხანთაძესთან ერთად. გადაცემის მეორე ნაწილი საინტერესოდ გაგრძელდება, შემოგვერთდება ფსიქოლოგი მედია გელდიაშვილი და მასთან ერთად ვისაუბრებთ აღზრდის კულტურასა და მეთოდებზე. და გადაცემის დასკვნით ნაწილში საქართველოში ქრისტიანობის გამოცხადებიდან 1700 წლის საიუბილეო წელთან დაკავშირებით იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივში გამოფენა იხსნება. ექსპოზიციის სახელწოდებაა წმინდა ნინო საქართველოს განმანათლებელი. თუ რას ვნახავთ გამოფენაზე, რომელიც ხვალ წმინდა ნინოს ხსენების დღეს გაიხსნება, უფრო მეც ჩვენი სიუჟეტიდან გიამბობთ, რომელსაც გადაცემის დასკვნით ნაწილში ვნახავთ, როგორც უკვე მოგახსენეთ. ახლა ვნახოთ ამინდის პროგნოზი, ერთად შევტყოთ, როგორი ამინდია მოსავალდნელი დღეს თბილისსა და მთელ საქართველოში და შემდგომ უკვე დაგებრუნდებით მოძღვართან ერთად.
დაუბრუნდით მოძღვართან ერთად დიდუბეში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი ხანთაძე შემოგვიერთდა. დილამშვიდობის დაგლოცეთ. დილამშვიდობის აღმერთმა დაგლოცოთ. მადლობა მოწვევისთვის. გმადლობთ მობრძანებისთვის. მამ გიორგი, გადაცემის დასაწყისში აღნიშნე, რომ წელს 1700 წელი შესრულდა საქართველოში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებისა. და მოდის დავიწყოთ საუბარი იმით, თუ რას ნიშნავდა ზოგადად ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება საქართველოში, როგორც პოლიტიკურ ჭრილში, ასევე სასულიერო კუთხით. ეს ნამდვილად თქვენ სწორად აღნიშნეთ, რას ნიშნავდა როგორც რელიგიურ, ასევე პოლიტიკურ ჭრილში. რადგან სახელმწიფო რელიგიად გამოცხადება ეს არის არა მხოლოდ პირადი წმენა ან სარწმუნოების აღიარება, არამედ პოლიტიკური კურსიც, განსაკუთრებით იმ პერიოდში, რადგან აქეთ სპარსეთის იმპერია, ეს იყო უფრო მეტად კურსის დაკავშირება ბიზანტიურ სამყაროსთან, ქრისტიანულ სამყაროსთან, რამაც შემდეგში განაპირობა ჩვენი მრავალსაუკუნეო ისტორიაში, ესე ვთქვათ, სამწერლობო ქრისტიანული მოღვაწეობა, შედეგი ამის ეს იყო ჩვენი კულტურასთან დაახლოვდა ძალიან ქრისტიანული წამსი მოძღვრება უკვე განუყოფელ ნაწილად იქცა ამის შემდეგ. რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ 1700 წელი გავიდა, ვსაუბრობთ ამის შესახებ, ჩვენ ვსაუბრობთ კონკრეტულ თარიღზე 326 წელზე. თარიღთან დაკავშირებითაც აღვნიშნოთ ორი სიტყვა, რა თქმა უნდა, ამასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობა იყო მეცნიერებაში და ზოგიერთი მეცნიერი გამოთქვამდა, მაგალითად ივანე ჯავახიშვილი ჯერ 327-ს და სხვადასხვა თარიღებს, რასაც შემდგომ ნაშრომებში ზოგიერთი თუნდაც უარყოფს. ზოგიერთი კომუნისტური ხანაში ზოგიერთი მეცნიერი სხვადასხვა მოსაზრება იყო. ვახუშტი ბატონიშვილის მოსაზრება არის, რომ 317 წლიდან იწყება გაქრისტიანება. ეს ისეთი პროცესია, რომ ზოგადად უნდა ვთქვათ, ჩვენ აღვნიშნოთ ეს ჩვეულებრივი ბუნებრივი მოვლენაა ისტორიულ კვლევაში, ეს არა მარტო საქართველოს ეხება, არამედ ყველა ქვეყნის გაქრისტიანების თარიღთან დაკავშირებით, თუ არ ჩავთვლით კონკრეტულ ედიქტებს, რაც რომის იმპერიები გამოცემ, მასზე გვაქვს კონკრეტული თარიღები. ზოგადად ესეთი მოვლენები, მაგალითად სომხეთშიც პარალელურად ხდება და იმათ მიღებული აქვს 301 წელი თარიღად, ან უადრესი თარიღი აქვს მიღებული. ჩვენ მივიღეთ საშუალო თარიღი, როგორც კორნელი კეკელიძე ბრძანებს, ერთი არის, რომ 317 წელს ჩვენ სარწმუნოება მიიღო მეფემ მაგალითად და ასე შემდეგ, მაგრამ ნათლისღება ხდება ოდნავ მოგვიანებით, ხო, ეს ესეთ მოსაზრებას გამოთქვამს. ამიტომ ესე თქვა შეთანხმებული თარიღი და ყველაზე უფრო მკაფიო თარიღი 320 მიღებული ტრადიციაში 326 წელი და ძალიან რგვალი თარიღი გავიდა 1700 წელი გავიდა, ეს ძალიან დიდი დროა. უნდა აღვნიშნოთ, რომ თვითონ სახელმწიფო რელიგია ეს ტერმინი, ეს ტერმინოლოგიურად მაშინ არ არსებობდა. დღეს უკვე ეს ტერმინს ვეწოდებთ ამას კონკრეტულ იურიდიულ ფორმალურ იმას ნიშნავს დადგენილებას და მაშინ კონკრეტული იურიდიული წყარო, რომ აი რაღაც დადგენილება მიიღო მეფემ, არ გვაქვს ძირითადი წყაროები, სადაც მოთხრობილი არის. მაგრამ არ მხოლოდ საქართველოს შემთხვევაში, ეს ზოგადად ყველა ქვეყანაში ესე არის, თუ არ ჩავთვლით და შევადარებთ მაგალითად რომის იმპერიაში მოხდა ედიქტებს, აი მაგალითად მილანის ედიქტს, რომელიც ოდნავ ადრე მოხდა და შემდგომში 391 წელს უკვე თეოდოსი დიდის ბრძანებას ედიქტს, რომელიც უკვე იურიდიული დოკუმენტი არის. თეოდოსი დიდის ბრძანებით აიგრძელა ყველა რელიგია სხვა წარმართული, ამავე დროს ყველა სექტა და ერესი, ქრისტიანობაში წარმოშ მას შორის არიანელობა მაშინ პრობლემა იყო და იმიტომ და აღიარებული იქნა მხოლოდ ნიკეის სარწმუნოება, ჭეშმარიტი სარწმუნოება მთელს იმპერიაში. ეს არის კონკრეტული ედიქტი და შეგვიძლია მივთითოთ, რომ 391 წელი არის ეს ბიზანტიაში. საქართველოში ოდნავ სხვანაირად არის. წერილობით წყაროებში მოთხრობილი რა არის, რომ მეფე გაქრისტიანდა, ირწმუნა ჯერ ეს ჭეშმარიტად მიიღო მეფემ, წმინდა მეფე მირიანმა და ნანამ და ზევიდან ქვეთ ყველა წყარო, მათ შორის არა მხოლოდ ქართული, ხო, მაგალითად მოქცევა ქართლისა და ქართლის წყაროების რამდენიმე წმინდა ნინოს ცხოვრებაში არის მოთხრობილი ეს ისტორია, არამედ უცხოური წყაროებიც ამას იმეორებს, აი მაგალითად რუფინუსი, ანუ ლათინური წყაროები იქნება ეს თუ ბერძნული წყაროები, ყველა იმეორებს იმავეს, რომ ტყვე ქალმა, ესე იგი ერთ-ერთმა ქალმა მოციქულთა სწორმა გაანათლა საქართველო და იქ ხდება ეს პროცესები. რუფინუსი იმასაც მეუთითებს, რომ მეფის სასწაულზე, რაც ქართლის ჩვენს წმინდა ნინოს ცხოვრებაში მოთხრობილი, იმას იხსენებს, რომ მეფეს სასწაულის შედეგად ირწმუნა წმინდა ნინოს. ეს რა ნელი პროცესი იყო, მაგრამ სასწაული იყო კულმინაცია, როდესაც ნადირობის დროს მას დაუბნელდა და შესთხოვა წმინდა ნინოს ღმერთს და შემდეგ იწყებს კვლევას, ვინ არის ეს ღმერთი, მას შესწავლილი ჰქონდა ძველი აღთქმის წიგნები და ნახა, რომ ის ჭეშმარიტი განკაცებული ღმერთია, მესია და შემდგომში როგორც აი ისტორიული წყაროები, მათ შორის ბერძნული იქნება თუ სომხური, რას მიუთითებს, რომ ზევიდან ქვევით მოდის. რა თქმა უნდა, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მანამდე საქართველოში არ არსებობდა ქრისტიანული ეკლესია, მაგრამ სახელმწიფო რო იღებს ამას, თან როგორ მეფემ ბრძანა ჯერ დიდებულები გაქრისტიანდნენ, მთელი ერის ნათლისღება. ამას ფორმალურად მოყარა ეკლესიის უფრო მეტად
ინსტიტუციური სისტემის უფრო მეტად ჩამოყალიბება, სამღვდელოების, ეპისკოპოსების მოწვევა კონსტანტინოპოლიდან, ბიზანტიიდან, ფორმალური სახელმისა, ანუ სახელმწიფოებრივი სახელმისა, ამას ეს არის გეზი, სახელმწიფოს არჩევანი, რაც 1700 წელმა დაამტკიცა და კონკრეტული ედიქტი არ გვაქვს ბუნებრივი ეს კონკრეტული კანონები არც სხვა ქვეყნებს არ აქვს ამ პერიოდში, მაგრამ ამიტომ უწოდებ ჩვენ სახელმწიფო რელიგიას, რადგან ზევიდან ქვევით მოდის. და ეს არის ესე ვთქვათ პირადი რწმენა. აი დღეს სადაც არის სახელმწიფო რელიგია, ქრისტიანობა ან სახელმწიფო ეკლესია, მაგალითად ევროპის ქვეყნებში შემოთით მართლმადიდებლობა არ არის, მაგრამ ინგლისში ანგლიკანიზმი, მაგალითად სკანდინავიის ქვეყნებში სახელმწიფო ეკლესიები არის. იქ არის კონსტიტუციურ დონეზე მიღებული ეს, ხო, ოდნავ განსხვავებული ფორმალობა აქვს, მაგრამ შინაარსობრივად ეს ერთი და იგივე. აი საბერძნეთში არის დღეს მაგალითად რითი განსხვავდება, რომ პრივილეგირებული რელიგია არის მართლმადიდებელი ქრისტიანობა სხვა რელიგიებთან შედარებით, სახელმწიფო სიმბოლიკაში, ასე შემდეგ კანონ შემოქმედიც არის და ასე შემდეგ. საქართველოში ჩვენ გვაქვს დღეს კონსტიტუციური შეთანხმება, ოდნავ განსხვავებული, აბსოლუტურად განსხვავებული მოდელი, მაგრამ მთლიანად მორგებული ჩვენ თანამედროვეობაზე, რომ აღიარებულია საქართველოს ისტორიული როლი სხვა რელიგიებთან შედარებით. არც ერთი რელიგია არ არის აკრძალული, მაგრამ ჩვენი და ბუნებრივი ესეც უნდა იყოს, არის ისტორიული როლი და განსაკუთრებული პრივილეგიები ამის შედეგად. დიახ. გიორგი, ქართულთა თვითშეფასებაზე, მსოფლმხედველობაზე როგორი მოქმედა ამ ყველაფერმა და რატომ გახდა არა მხოლოდ რწმენა ქრისტიანობა, არამედ შეიძლება ასე თქვას, რომ მოწამეობრივი გზა, ასე ვთქვათ, ხო, იმიტომ რომ არაერთი წმინდანი ყავს. მაგალითად, შემდეგში როცა ხდება უკვე სახელმწიფო რელიგიის კიდევ უფრო გამოცხადება, გამტკიცება ვახტანგ გორგასლის მოღვაწეობას გულისხმობ. ვახტანგ გორგასლის ყველასთვის ცნობილი სიტყვებია ეძიებდეთ ქრისტესთვის სიკვდილს. ამ ძალიან ქართულ ხასიათს მოერგო ჭეშმარიტ, არა მხოლოდ ხასიათს, არამედ მომზადებული იყო ერი. კარგი საკითხზე გაამახვილეთ ყურადღება ისტორიულ წყაროებზე და ფორმალურ და სამართლებრივზე შეიძლება მთელი გადაცემა ვისაუბროთ, მაგრამ შინაარსზე გავამახვილოთ ყურადღება. აი მეოთხე საუკუნემდე თავში ვახსენე, რომ საქართველოში რა თქმა უნდა არსებობდა ეკლესია. მოციქულებმა იქ ადაგეს და ეს რომ არ არის ლეგენდა, ამას არაერთი წყარო და არა ამავე დროს მაგალითად აპოკრიფული ძეგლები ანდრიას მიმოსვლა სხვადასხვა, რომელიც წმინდა გიორგი ათონელის ცხოვრებაშია მოხსენებული, ის ანტიოქიის პატრიარქს ეუბნება, რომ თქვენ როდის გაქრისტიანეთ ამ კითხვაზე, თქვენს წიგნსაცავში ან თქვენ ბიბლიოთეკაში არის წიგნი ანდრიას მიმოსვლა, იქ არის აღწერილი ჩვენი ერის მოქცევა, ესე იგი პირველი საუკუნიდან გიორგი მთაწმინდელი ამას ამბობს და მკაფიოდ ახსენებს, რომ პირველივე საუკუნიდან ჩვენ ქრისტიანები ვართ. ამას ცხადყოფს მეუფე ანანიეს შრომები, მან შემოკრიფა ისტორიკოსების შრომები და ძალიან კარგი წიგნები აქვს გამოცემული ამ თემასთან დაკავშირებით. არაერთი ისტორიული, ასე ვთქვათ, არქეოლოგიური წყარო, სამარხების საფლავები, რომ საქართველოში პირველივე საუკუნიდან არსებობდა ქრისტიანული თემები, ქრისტიანული დამარხვის სიმბოლიკები და ასე შემდეგ. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია ტერმინოლოგიური დამოწმება, მაგალითად ბატონ ედიშერს ჭელიძეს აქვს ძალიან საინტერესო ნაშრომი ამასთან დაკავშირებით. ტერმინები, როგორ შემოვიდა საქართველოში საეკლესიო ტერმინად დამკვიდრდა, მაგალითად კაფიო ტერმინია ემბაზი დღეს ნათლისღების ჭურჭელს ჩვენ ეძახით ემბას, რაც ბერძნულად პირდაპირ ჩასვლას ნიშნავს, ანუ შიგნით ჩასვლას ნიშნავს. მეოთხე საუკუნიდან აღარ გამოიყენება ეს ტერმინი საბერძნეთში, შეიცვალა ეს ტერმინი და საქართველოში ესე იგი მაშინ შემოვიდა, ვიდრე იქ შეიცვლებოდა, ესე იგი მეოთხე საუკუნეზე უფრო უწინარეს. ამავე დროს აი სხვა ტერმინებიც ძალიან ბევრი, მაგალითად ოდიკი ნიშნავს რაზეც წირვას ვატარებთ ხომ, მის წასაღებელი, მიმოსაღებელი მაგიდა, ესე იგი დაფა, რაზეც სტარდებოდა წირვა და ეს უკვე ანტიმესად შეცვალა მესამე საუკუნეში ლათინურმა და ბერძნულმა ტერმინმა საბერძნეთში და რომში და საქართველოში დარჩა ეს ტერმინი, ესე იგი მესამე საუკუნემდე გამოიყენებოდა. მარტვილია მაგალითად სულთმოფენობის სინონიმია საქართველოში, რაც დამოწმებას ნიშნავს, ამ დამტკიცებას, ამ დღესასწაულის შინაარსზე უფრო მკაფიოდ მიუთითებს და იქ უკვე პენტეკოსტე 50 დღეთი გამოიყენება უფრო მეორე საუკუნე. ესე იგი პირველივე საუკუნეში დაწესდა ამ დღესასწაულში. და არის რაღაცები, რაც უცხო სიტყვიდან შემოდის, თან განსაკუთრებით ამას საკრალური მნიშვნელობა აქვს, საეკლესიო მნიშვნელობა აქვს და ტერმინის სახელწოდებას არ იცვლის, მკვიდრდება ის ტერმინი თავის ენაზე რაღაც ჩვეულებრივი შინაარსი აქვს, მაგალითად ემბაზი ჩასასვლელი ბასეინია, მაგრამ ქართულში დამკვიდრდა როგორც სანათლავი ჭურჭელი, სხვა ჭურჭელს არ უწოდებთ. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ტერმინად დამკვიდრდა მანამდე, ვიდრე წმინდანმა შემოვიდა. ესე იგი პირველი საუკუნიდან. ამის გარდა კიდევ ძალიან ბევრი მტკიცებულება ამ ნაშრომში მოყვანილი და აღარ გავაგრძელებ, სიტყვა რომ ძალიან არ გაგვიგრძელდეს. შინაარსობრივად ღვთის განგებულებაა საინტერესო. ყველა ერთს ღმერთი თავისი საოცარი განგებულებით, სხვათა შორის ამ განგებულების შესახებ საუბრობს
წმინდა იუსტინე ფილოსოფოსიც ამახვილებს ყურადღებას და კლიმენტი ალექსანდრიელიც, რომ როდესაც ხდებოდა ებრაელი ხალხის ძველ აღთქმაში ვიდრე ქრისტეს განკაცებამდე გადასახლებები, ხშირად ისინი ჩადიოდნენ რა რომელიმე ქვეყანაში, მაგალითად საქართველოში ბაბილონის იმპერიის დროს ჩამოდიან პირველი ებრაელები, სახლდებიან მცხეთაში, დედაქალაქში ქართლის და სახლდებიან და ისინი რაშვებიან დასახლებით ფაქტურად ჩვენი ქართველი წინაპრები უყურებენ რა წარმართები არიან, მაგრამ უყურებენ რომ მათ ერთი ჭეშმარიტი ღმერთის სწავლით. ეს არის ფაქტურად ქადაგება, ანუ ერის შემზადება. პირველი ქრისტიანები სხვა ისინი ხდებიან მცხეთაში მოგესწრებათ მაცხოვრის ჯვარცმის დროს კვართი როგორ შემოვიდა საქართველოში. ეს რას ნიშნავდა, რომ ერი უნდა შემზადებულიყო ქრისტიანობის მისაღებად. ეს იგივე პროცესები ხდება მაგალითად ანტიკურ საბერძნეთშიც. აი მაგალითად კლიმენტი ალექსანდრიელი მიუთითებს, რომ სხვადასხვა ფილოსოფოსებმა იცოდნენ ერთი ჭეშმარიტი ღმერთის შესახებ, მაგალითად პლატონი, არისტოტელე საუბრობს ერთ ღმერთზე, ეს ცოდა მათ მიიღეს, როგორც თვითონ ამბობს, ებრაული წიგნებიდან, რომლებიც ებრაელებმა ჩაიტანეს იქ გადასახლებების შედეგად და გაეცნო მაშინდელი ფილოსოფიური ესე ვთქვათ, სწავლულები და მოაზროვნე ადამიანები გაეცნენ ამ წიგნებს. და შემზადდა, გონება შემზადდა, სულიერება შემზადდა იმისთვის, რომ შემდეგ ქრისტე ყველას მიეღო მთელ მსოფლიოში. ეს პროცესი მოხდა საქართველოშიც. ამიტომ და ბუნებრივია ძალდატანებით ვერ ხდება. ანუ იძულებით არ შეუძლებელია, რომ ადამიანმა რწმენა მიიღოს და მე მისთვის მით უმეტეს თავი გაწიროს და იცხოვროს ქრისტიანულად. შესაბამისად, ქართულ ხასიათში, ისევე როგორც ბევრი ელჩები გამოვიდა ქართულ ხასიათს რაღაცები გამოარჩევს. იყო რაღაცა ისეთი წინაპირობები, ან ჭურჭელი ვიყავით, შეიძლება ესე ვთქვათ, გამოიყენოთ ეს ტერმინი, სადაც ჩაეტევდა, დაეტევდა, რომელიც დაეტევდა სულიწმინდის მადლს. თქვენ საუბრის დასაწყისში ბრძანეთ вам გიორგი, რომ წერილობაზეც იქონია გარკვეული ზეგავლენა, ხომ? ყველამ კარგად იცის, რომ ეკლესიას მხოლოდ კონკრეტულად სასულიერო მიმართულებით ინსტიტუციას არ წარმოადგენდა, არამედ საგანმანათლებლო კერაც იყო თავისთავად, ხო? კი, ხო და საინტერესო არის ამ კუთხით რომ ვისაუბროთ, რა გავლენა იქონია ენაზე, კულტურაზე, მწერლობაზე, ამ კუთხითაც განვიხილოთ. მით უფრო, როდესაც ჩვენ საუბრობთ შუა საუკუნეებზე და ადრე შუა საუკუნეებზე პერიოდზე და პირველი საუკუნე ზოგადად მონარქიულ პერიოდზე ზოგადად ასე ვთქვათ, მაშინდელი ეკლესიები ფაქტურად სახელმწიფო ეკლესია იყო დღევანდელი გაგებით, ანუ შინაარსობრივად რატომ, რომ ისინი კანონშემოქმედები იყვნენ, როგორც სახელმწიფო შეუძლია კონსტიტუციის შეცვლა და კანონის მიღება, ეკლესიასაც იგივე ფუნქცია ჰქონდა, ერთად იღებდა მეფე და კათალიკოსი მაგალითად ბრძანებას, ერთად აწერდა ხელს, ეს ერთი კანონშემოქმედებით, ანუ ფაქტურად სამართალი, ქართული სამართალი თლიანად მოერგო ქრისტიანულ მოძღვრებას შინაარსს. ჩვენ დღეს უფრო მეტად დღევანდელი სამართალი უფრო მეტად ხამის დიდი შინაარსი აქვს ისტორია, მაგრამ უფრო ევროპულზეა მორგებული, მაგრამ ეს ევროპული სამართალი უფრო მეტად პროტესტანტულ კათოლიკურზეა მორგებული და საქართველოს სამართალი უფრო წინარე, უფრო ბიზანტიურზე იყო, ანუ მართლმადიდებელ ქრისტიანობაზე იყო მორგებული. შესაბამისად, კანონშემოქმედებითი პროცესი, წერილობითი წყაროები, რა თქმა უნდა, ყველა ენაში წერილობა იწყება სასულიერო წიგნებით. ანუ არ არსებობს კულტურა, რომელიც რელიგიური წიგნით არ იწყებოდეს. ბუნებრივია ქართულად იწყება პირველად ბიბლიის წიგნების თარგმნა, პარალელურად, რა თქმა უნდა, სამართლებრივი წიგნების, ქადაგებების და ჰომილიების და სხვა და სხვა და აი მაგალითად ჩვენ ყველაზე ადრეული ძეგლი რაც გვაქვს უშანიკის წამების იმას არ ნიშნავს, მაშინ დაიწყო წერილობა, ჯერ თვითონ აი ამის შინაარსიც, ამ ჰაგიოგრაფიული ძეგლის შინაარსიც და დაწერის სტილიც ცხადყოფს, რომ მის ავტორს ერთი წინაწარმოები არ დაუწერა, ანუ სკოლა არსებობდა. ეს ჩემი მოსაზრება, არ მხოლოდ ჩემი მოსაზრება, შეუძლებელი ადამიანმა წერა-კითხვა ამ ბანისა პირდაპირ ესეთი ნაწარმოები დაწეროს. ეს არა უფრო ადრინდელი ჰაგიოგრაფიული ძეგლები, მაგალითად ბერძნული, რაც შემდეგ გამშვენდა, მეტაფრაზირება განიცადა, არის ძალიან მარტივი, ხანდახან პრიმიტიული აღწერს რაღაცა შრალად როგორ მოხდა მოწამეობრივი აღწერა და შემდეგ ხდება ამ ტექსტის შელამაზება, ხოლო შუშანიკის წამება იმ თავითვე ძალიან როგორც რომანი ისედაც წაიკ, ისეც კითხულობ, ძალიან მაღალმხატრულიც არის, გარდა იმისა, რომ ისტორიული და მოწამის ცხოვრება იქ აღწერილი. ამიტომ სამწერლობო იმას გავლენა რა თქმა უნდა იქონია პირველივე საუკუნე ჩემს რა თქმა უნდა წერილობით წყაროები შეიძლება ყველაფერს არ მოგეპოვებოდეს, მაგრამ რაც არსებობს იმის წინაპირობა რო არის ამას ცხადყოფს ეს ტექსტოლოგებმა რა თქმა უნდა კარგად იციან. შემდეგში კულტურაზე რა თქმა უნდა ქართველისთვის ფაქტურად ეს საუკუნეების განმავლობაში განუყოფელი გახდა ქართველობა ქრისტიანობასთან, იმდენად შეესის ხორცსა ჩვენს აზროვნებას, კულტურას და სამართლებრივ წყობას, სახელმწიფო წყობას, ყველაფერს ფაქტურად. ამიტომ ეს ძალიან დიდ იმდენად გავლენა გვაქვს ჩვენ ამისი, რაც შიგნიდან მოდის, რა თქმა უნდა, რო არ ქონდეს ამის დამტევნელობა, ერი ამას არ მიიღებდა, რა თქმა უნდა. შეიძლება თუ არა გამოყოთ, თქვათ, ქართველი ადამიანის იდენტობიდან სარწმუნოება ქრისტიანობა. ამასაც ხო მიუთითებენ, რომ არის იდენტობა რაღაც მე მაგალითად ესეთი
შეგენება ესე გავიზარდეთ ჩვენ და რა თქმა უნდა შემდეგში გვიან პერიოდში დაპყრობილმა ომებმა და რაღაც გამოიწვია გამოსულმანება გარკვეული რეგიონების და სხვადასხვა ამა ეს ერთ-ერთი მიზეზია იმისა რომ მაგალითად დღეს ჩვენ გვაქვს კონსტიტუციური შეთანხმების მოდელი და არა სახელმწიფო რელიგია ეს ცოტა რთული საკითხია მაგრამ ეს კონსტიტუციური შეთანხმების ეს მოდელი რაც დღეს გვაქვს 2002 წლის ბევრ რამეზე ესე ვთქვათ ლავირების საშუალებას აძლევს სხვა ესე ვთქვათ სარწმუნოების ამხსარებლებს ამავე დროს ეკლესიას ანუ უფრო ისეთი მოდელია მე ვფიქრობ სრულყოფილი რაც შეიძლება და მაშინ მიღებული ყოფილიყო სახელმწიფო რელიგია სადაც არის მაგალითად საბერძნეთის მოდელი რო ავიღოთ იქ უფრო მეტად გავლენა სახელმწიფოსი მეტი არის შეიძლება ითქვას აი და ეკლესიასაც რა თქმა უნდა იქ პრივილეგირებულია მართლმადიდებელი ეკლესია სკოლებში სავალდებულოა სწავლება ანუ არა ნებაყოფლობა არამედ სავალდებულოა საქართველოში ნებაყოფლობით ძალიან რბილი მიდგომა არის და ერგება ჩვენს სურვილს და გრიგოლ ნოსელი ამბობს რომ იძულებით ქმნის არა რაც სათნოებად იძულებით გაკეთებული რა თქმა უნდა სათნოება არ არის მაგრამ მოვადრო რომ ყველას სადაც სურვილიც ეს იქნება მე ვფიქრობ რადგან ჩვენი ამას გენეტიკურადაც კი ვეძახს ასე ვთქვათ ეს ჩვენი წინაპრების სარწმუნოება და იმდენად გამჯდარია ჩვენს სულიერებაში. მამ გიორგი, დღევანდელ დღეს გლობალიზაციის პერიოდში როგორ არის შესაძლებელი ის რომ არ დავკარგოთ თქვათ ჩვენი იდენტობა, ჩვენი სარწმუნოება, ისე რომ თქვათ ეს ყველაფერი არ გავიდეს თავისუფლების ხარჯზე, თავისუფლების დაკარგვის ხარჯზე, სიყვარულის დაკარგვის და ასე შემდეგ აი ამ ყველაფერს. ძალიან რთული პერიოდია, მაგრამ მე ვფიქრობ შეუძლებელი რომ დავკარგოთ ეს ცხადყო ჩვენმა ისტორიამ. Almira თვითკიცე ჩვენი ისტორიას ვიც გადახედავს ამდენი საუკუნოვანი ისტორია რომ ამაზე რთული პერიოდებიც ყოფილა დღეს კი რაღაცა ასე ვთქვათ საშუალებები ცოტა განსხვავებულია და ინფორმაციას ადამიანი უფრო მალე იღებს და როგორც დადებითი ასე ვარყოფითი ეს გლობალიზაციის პროცესი ესეთი არასდროს არ ყოფილა მაგრამ უფრო დიდი დაპყრობილი ომები ყოფილა და უფრო დიდ ხანს ყოფილა ესე ვთქვათ საქართველოს დაპყრობილი და ასეთი სიტუაციებიდან გამოსულა ასე რომ ვფიქრობ რომ შეუძლებელია ჩვენ დავკარგოთ თავრესი არის რომ ჩვენ ფესვებზე ვიყოთ მყარად აი ომარ ხაიამის სიტყვები ესეთი რომ შენ იქნები ქარი იმის ქარი უნდა იქროლოს ანუ ქარი ყოველთვის იქროლებს ყოველთვის შეგვებრძოლება სხვა სახელმწიფოს ზეგავლენაც იქნება და ასე ვთქვათ ბოროტისაც მაგრამ შენ იქნები ბაბუაძვერა ესეთ სიტყვებს ამბობს ანუ შენ არ უნდა აყვანო როდის არ იქნები როდესაც მტკიცე ხარ შენ რწმენაში ცოდნითაც იცი არა მხოლოდ რაღაცა რომ სადღეგზე ვთ არამედ ცოდნით გამტკიცებული ხარ ამიტომ ახალგაზრდებში ცოდნის მიღებას განათლების მიღებას ჩვენი ისტორიის მათ შორის ეკლესიის ისტორიის ანუ რას ნიშნავს მათ შორის შინაარსობის მოძღვრების გამტკიცება ნიშნავს იმას რომ უკვე მცოდნე როგორც კლიმენტი ალექსანდრიელოს მცოდნე მოწმე მეგობარია ღვთის მეგობარი თუ ხარ ამას ვერაფერი ვერ დაგაშორებს ამიტომ თავრესია მცირე ასაკიდან ამის ნელ-ნელა მიღება და გათვითცნობიერებული ცოდნა ცოდნითაც და აღზრდითაც რა თქმა უნდა ორივე ერთად მამ გიორგი საინტერესო არის შემდეგი კითხვა ასე ვთქვათ და საკითხი რაც მინდა გამახვილო ყურადღება ეკლესიის მისია ასე ვთქვათ რა არის ისტორიული წარსულის ჩვენი ისტორიის ასე ვთქვათ შემონახვა და ამაზე აქცენტი თუ სამომავლოდ ჩვენი გზის გაკაფვა თანამედროვეობაში თანამედროვე ყოველთვის თანამედროვე ეკლესია ისევე როგორც სახარება ყოველთვის თანამედროვე ღვთის სიტყვა უცვალებელი, ამიტომ არის, როდესაც ვახსენებთ ხოლმე რომ დოგმატი არ ვითარდება ესეთ ტერმინს, ზოგისთვის მიუღებელი როგორ არ ვითარდება, ყველაფერი ვითარდება, მაგრამ არ ვითარდება ნიშნავს იმას, რომ დოგმატის განმარტება, დოგმის განმარტება ვითარდება, რომ შესაბამის დროში ადამიანისთვის გასაგები გახდეს ის რაც ღვთის სიტყვა, მაგრამ ღვთის სიტყვამ შეუძლებელია განვითარება, განისაზღვროს თავის სრულყოფილი, რომ ღმერთი არის სრული, ყოველად სრული და მის განვითარება თუ ჭირდება, ესე იგი ღმერთი არ არის, ანუ სრული არ არის. ეკლესიის მისია ყოველთვის იმ თავითვე იყო, რაც აი დიდაქეშიც არის პირველი ქრისტიანული ძეგლი არის პირველი საუკუნის მიწურულის იქაც არის რომ ეკლესიის მისია არის გამოხმობა, მოხმობა, ზარისხმობა, თითქოს ესეთი სიმბოლოები ბევრია ძველ აღთქმაშიც ცოდვილი კაცობრიობის ჭეშმარიტებაში, ცხოვრებაში, ქრისტეში ცხოვრებაში. ამიტომ ეკლესიის უმთავრესი ნიშნულობა, შინაარსი და მისია ეს არის რომ ქრისტეში, ანუ ჭეშმარიტ სარწმუნოებაში და გადაარჩინოს ყველა მთელი საზოგადოების, მთელი კაცობრიობის სულები, ეს არის უმთავრესი მისია და ამიტომ არის დაწესებული ესე ვთქვათ საიდუმლოებები და ღვთელმოქმედება და ასე შემდეგ და ასე, მაგრამ საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, ყველა ქვეყანაში ეკლესიამ ამავ დროს შეითვისა სხვა მისიებიც, ასე ვთქვათ აღმზრდელობითი კულტურული განათლების გავრცელების და სხვა და სხვა. ამიტომ ძალიან ბევრი მისია აქვს, რა თქმა უნდა. თუ გადავხედოთ ჩვენ ისტორიას, ბუნებრივია წერილობის განვითარება იქნება, თარგმნილობითი სკოლა თუ სხვა და სხვა ყველაფერი ეკლესიაში და მონასტერში ხდებოდა, რადგან ის იყო კერა განათლების, მიღების და ასე შემდეგ. სასულიერო მოღვაწეები იყვნენ
უდიდესი ფილოსოფოსები, რომლებიც შემდეგ გახდნენ მაგალითად დიდი მოღვაწეები, აი ხა კლიმენტი ალექსანდრი ვახსენე, მაგალითად ათენეგორა ათენელი, იუსტინე ფილოსოფოსი, ქართულ სამყაროშიც ეფრემ მცირე არსენი ყალთოელი, ანუ უდიდესი მოაზროვნეები, რომლებიც იყვნენ ამ წარმართული გაგებითაც ფილოსოფიას მცოდნენი, მაგრამ ჭეშმარიტი ფილოსოფიის შემცნობელი, ანუ ჭეშმარიტ ფილოსოფიას კლიმენტი ალექსანდრი უწოდებს ქრისტიანულ რწმენას, ანუ ჭეშმარიტ რწმენას, ანუ ფილოსოფია, ანუ ჭეშმარიტი სიბრძნე ღმერთია და აქედან გამომდინარე ის ამბობს, რომ ჭეშმარიტი ფილოსოფია განმათავისუფლა, ამიტომ ეს უფრო აღმატებული ფილოსოფია, ის არის გონების მომზადება, ცოდნის მიღება, ტერმინების განვითარება, რასაც გამოიყენებს შემდეგ, რომ საღვთო სიბრძნე განავრცო და გადასცე კაცობრიობას, ეს გამოიყენა კაცობრიობამ ბერძნულმა სამყარომ და მათ შორის ქართულმაც, იმიტომ რომ იმ პერიოდ იმ სამყაროს იმ მაშინდელი მაცხოვრებელი ხალხისთვის ადვილი გასაგები ყოფილიყო საღვთო სიბრძნე, ამიტომ ის ტერმინები, ის ცოდნა, ის ლოგიკური აზროვნება გამოიყენეს და ამით განმარტეს შემდეგ უკვე საღვთო სიბრძნე, რადგან რაც საწვდომად სულიწმინდის მადლის გარეშე შეუძლებელია და ადვილი გასაგები რო იყოს, ამიტომ იყენებს იმას, რაც იმ ცოდნას, რაც მანამდე არსებობდა, სანამ ქრისტიანობა გავრცელდებოდა წარმართ ერებში. იუდეველებში ეს პრობლემა არ იყო, რადგან ისრაელში იმთავითვე ჭეშმარიტის ჯული იყო და რაღაცები ტერმინების თარგმნა მათ არ ჭირდებოდათ, ასე ვთქვათ, პირველ საუკუნეებში. დიახ, შემდგომი პერიოდი როგორ ვითარდება, მამა გიორგი, როდესაც გამოცხადდა ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად? ეს არის აღწერილი წმინდანის ცხოვრებაში ერთი უნდა ვთქვათ, რომ ერი, რომელიც ბნელში ეს მის ცხოვრების ძალიან მკაფიოდ არის აღწერილი, წმინდანი რომ შემოდის ნაწლევნის შეეწვებოდა, ესე იგი სულიერ მისიაზე გამახვილებული ყურადღება, რომ რამ ძიმე მდგომარეობაში ადამიანი აი ამის გარეშე, ჭეშმარიტი რწმენის გარეშე, რადგან სწორედ იმ დროს შემოდის წმინდანი, როდესაც წარმართული დღესასწაული იყო და მთელი ერი აღნიშნავდა, როგორც მოთხრობილი აქ მეფე მთელი სამეფო ხელისუფლების შესაბამისად, ეს ზოგადად სახელმწიფო რელიგიის კიდევ ერთი სტატუსი რატომ არის მაშინდელი ეს მოქმედება, რომ მეფის რწმენაში და ტოლობა შეგვიძლია დავუშვათ სახელმწიფო რელიგიას შორის, იმიტომ რომ მეფეს რაც რწამს იმას ავრცელებს ნებაყოფლობით, რა თქმა უნდა ნებაყოფლობით და არა მახვილით და ძალით, მაგრამ ეს მაშინდელ სამყაროში ამას ნიშნავდა, რომ რაც მეფის რწმენა იყო, ის ვრცელდებოდა მექანიკურად, არა ბრძანებით, რა თქმა უნდა და მისი სურვილით. ეს არ იყო მხოლოდ ასე ვთქვათ შეთავაზება, რომ აი მე ესეთი რწმენა მაქვს, ეს იყო სახელმწიფო გადაწყვეტილება. კითხვას გავეკეცი, მე მგონი ესე ვთქვათ, ხაი როგორი განვითარება მოყვა შემდგომ, რაც გამოცხადდა სახელმწიფო რელიგიად ქრისტიანობა? ეს იყო სახელმწიფო კურსი, ფაქტიურად ბიზანტიასთან უფრო მეტად დაახლოება. შემდეგი ისტორია მე ძალიან ხშირად იცვლება, რომ ვახტანგ გორგასალს მაგალითად ყველაზე მკაფიო ისტორია რომ მოვიყვანოთ და მე მეხუთე მეექვსე საუკუნე ესეც ხშირად ხდება ლავირება სახელმწიფო ურთიერთობები სპარსეთთანაც აქვს, ბიზანტიასთანაც აქვს, ხან იმასთან აქვს ბრძოლა, ხან ამასთან ამას ჭირდება, რა თქმა უნდა, ჭკვიანი პოლიტიკოსიც უნდა იყოს და ძალიან გამოცდილიც, როგორც ვახტანგ გორგასალი იყო და დიდი მეფეები, არა მხოლოდ დიდი განათლების მქონე და მორწმუნეები იყვნენ, არამედ ძალიან ჭკვიანი პოლიტიკოსები და ძალიან ფრთხილ ბიჯებს გავდნენ ხოლმე, ესეც არის, მაგრამ ზოგადად სახელმწიფოზე გავლენა აქვს ის, რომ მთლიანი კულტურა ჩვენი არის დაკავშირებული მთლიანად ქრისტიანობასთან უკავშირდება. თუ კი რა მანამდე წარმართული იყო, ისიც იცვლის თავის სიმბოლურ შინაარსს და ქრისტიანულ ჭრილში გადადეს. მაგალითად, ხარისთავი, რაც ხარის კულტი არსებობდა, მთლიანად ქრისტიანულ ჭრილში გადადეს, ხომ მაგალითად, სხვადასხვა კულტები არსებობს, რაც იცვლის თავის დღესასწაულები, რომელიც ჩაანაცვლა შემდეგმა ქრისტიანულმა დღესასწაულებმა. ეს არ არის ზოგჯერ მივთითე, რომ სპეციალურად სახელმწიფო ამას აკეთებს ეკლესიარობის და რა თქმა უნდა, სპეციალურად ცოტა ისეთი ბრჭყალებში სიტყვა არის. აი მაგალითად შობასთან დაკავშირებით, შობის დღესასწაულთან დაკავშირებით მანამდე არსებობდა ხომ მზის შობა რომში და ასე თქვა ამბობენ რომ ამ თარიღში აღენიშნებოდა და ესეც იყო, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს რომ შობა მაგალითად ამის გამო ამ თარიღში არ მოხდა. ჭეშმარიტი მზის დაბადება, როგორც ივანე ოქროპირი მიუთითებს, ჭეშმარიტმა მზემ, ანუ იესო ქრისტეს გულისხმობს, გადაფარა ის წარმართული დღესასწაული და ამიტომ ანუ რაღაცები იძენს, რაც იყო წინარე წარმოდგენები. აი მაგალითად მესიის შესახებ მოლოდინი არა მხოლოდ ისრაელში იყო ჭეშმარიტი რჯულის მოლოდინი, ჭეშმარიტი მესიის გამოხსნელის, არამედ წარმართულ რელიგიაში იყო დამახინჯებული სახით იყო შემორჩენილი. ზოგიერთი მამა მიუთითებს, რომ წარმართ ხალხებში ეს აი წინაპრების, ანუ სამოთხისეული მემკვიდრეობა შენარჩუნებული იყო გადაცემით და მაგრამ რადგან რელიგიები წარმართული იყო, იქ დარღვეული იყო ის ჭეშმარიტი, მაგრამ რაღაცა შინაარსობრივი კვეთა ჰქონდა, მაგალითად ახლოს იყო რა რაღაც მესია უნდა მოსულიყო. არსებობს ისეთი ტომები, სადაც ჯვარზე რომ უნდა გაეკრათ, ანუ სიკვდილი უნდა მოხდო, მისი მსხვერპლად უნდა გაეღოთ მას თავის და ესეთი წარმოდგენებიც იყო. ამიტომ ამ ხალხებშიც ადვილად ვრცელდება ქრისტეს შესახებ, რომ ის ჭეშმარიტი მესია, ანუ ის იმას კი არნიშნავს, რომ ახალ წარმართობაში იყო ის არასწორად, უბრალოდ დამახინჯებული სახე ჰქონდა. ასევე იყო საქართველოში ეს წარმართობა, მაგრამ ჩვენ როგორც თავში აღვნიშნე ჰქონდა რაღაც ის პოტენციალი, რომ ჩვენ მივიღებდით ამ სარწმუნოებას ჭეშმარიტად.
შეიძლება ითქვას ეს ჩვენი ხასიათიდან გამომდინარეც, თავგანწირვა, ბრძოლის უნარი და სხვადასხვა ძალიან ბევრ ამას მოერგო ყველაფერს ქრისტიანობა კულტურა შექმნა ყველა სფეროში ფაქტიურად. დაახლოებით ერთი წუთი გვაქვს დარჩენილი მამა გიორგი და რომ შევაფასოთ თქვათ ეკლესიისა და სახელმწიფოს ურთიერთობა ისტორიულ წარსულში და დღევანდელობა. კი ბატონო, ცოტა რთული თემა, სამართლებრივი თემაა, დიახ. შეიძლება ავიღოთ თქვათ. შეთანხმებული მოქმედება იყო ყოველთვის ისტორიულ წარსულში, თუ გამოვკვეთ ჩვენ კარგ პერიოდებს, ხო? განსაკუთრებით მოდი გავუკეთოთ რახან ახლა ცოტა დრო გვაქვს დავით აღმაშენებლის ეპოქა, რუის უბნისის ძელგრის წერა, გიორგი ჭყონდიდელის თანამდებობამ ხშირად ადარებენ ხოლმე საბჭოთა მეცნიერები პეტრე პირველის ასე ვთქვათ რეფორმებს, მაგრამ მან პირიქით გააკეთა ეკლესია დააკნინა პატრიარქობა ასე ვთქვათ შეცვალა ობერპროკურორი ამ სიონდის თავმჯდომარე რუსეთში იყო გარკვეული საუკუნეების განმავლობაში ერისკაციც და საქართველოში პირიქით ხდება. საქართველოში დავით აღმაშენებელს განსწავლულ ბერს გიორგი ჭყონდიდელს ეპისკოპოსს მეორე პირი არის სახელმწიფოში, ანუ დღევანდელი გაგებით შეიძლება ვთქვათ პრემიერ-მინისტრი, ხო? მეორე თანამდებობა მისცა. ესე იგი ეკლესიის ესე ვთქვათ ძალმოსილო პირიქით მაღლა აწია და სრულიად შეთანხმებული ურთიერთობა აქვს და განსაკუთრებული კარგი მდგომარეობა მაშინ როცა თვითონ ხელისუფალი არის ჭეშმარიტი მორწმუნე, თვითონ არის უაღრესად განათლებული, როგორც დავით აღმაშენებელი იყო, აღზრდილი იყო გიორგი ჭყონდიდელის მიერ, ანუ განსწავლული მოძღვრის ბერის მიერ მან ძალიან კარგად იცოდა არა მხოლოდ ესე ვთქვათ ქრისტიანული შინაარსი, ამ მთელი ჰიმნოგრაფია, მწერლობა, კანონიკური სამართალი და სხვა და სხვა. აქედან გამომდინარე, ეს არის საუკეთესო მოდელი შეიძლება ვთქვათ, მაგრამ ყოველთვის შუა საუკუნეებში იყო შეთანხმებული მოქმედება ძალიან ბევრ საკითხზე. ისეთივე ძალა ჰქონდა თითქმის ეკლესიას, როგორც სახელმწიფოს რაიმე კანონზე მოაწერდა ხელს კათოლიკოსი და ეს იყო საყოველთაო. გმადლობთ მამა გიორგი მობრძანებისთვის, როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის. შეგახსენებთ სტუდიის სტუმარი გახდათ დიდუბეში მდებარე წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი დეკანოზი გიორგი ხანთაძე. ამასობაში 9 საათი შესრულდა, ერთად აღვავლინოთ უფლისადებელი ლოცვა და დაგებრუნდებით გადაცემის სხვა სტუმართან ერთად დაგველოდით. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესერა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხორო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მას მინო მე გალობაი და სიხარული, და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი.
გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებანი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულით ამთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთ უმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლის სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, ალილუია, ალილუია. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და განთლიანე საქართველო. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და განთლიანე საქართველო. უფალო დიდება შენ და გადაარჩინე და განთლიანე საქართველო. როგორც საქმედით დაგიბრუნდით სტუმართან ერთად, ჩემი გვერდს და ფსიქოლოგი მედია გელდიაშვილი და სტუმართან ერთად ვისაუბრეთ საინტერესო თემაზე, როგორც არის აღზრდის კულტურა და მეთოდები. დილამშვიდობის მედია, მადლობა მოგახსენებთ მობრძანებისთვის. მადლობა ინტერესისთვის. კიდევ ერთხელ გამიმეორდები, რომ ნამდვილად ძალიან საინტერესო, ყოველთვის აქტუალური საკითხი არის აღზრდის კულტურა. როგორც ამბობენ ფსიქოლოგები, აღზრდა ყველასათვის ნაცნობი სიტყვა, მაგრამ ხშირად ყველაზე ნაკლებად გაზრებული პროცესი არისო და მოდით თავდაპირველად განმარტოთ თუ რას ნიშნავს თავად აღზრდა, როგორია აღზრდის კულტურა, თანამედროვე ფსიქოლოგები როგორ განსაზღვრავთ თქვათ ამ ყველაფერს. ეს არის გარკვეული წესები, რომელიც აუცილებლად უნდა დავიცვათ, გარკვეული ჩარჩოები, რომელშიც უნდა მოექცეს როგორც მშობელი, ასევე შესაბამისად ბავშვი, შვილი, თუ ეს არის უფრო ემოციურ კავშირზე დამოკიდებული და დაღრდნობილი ურთიერთობა. დღესდღეობით უფრო მეტად ემოციურ კავშირზე დაყრდნობილ ურთიერთობის ჭრილში განვიხილავთ, ვიდრე წესების და სტანდარტების ესეთი ხისტად გადაცემის თვალსაზრისით. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს ამასაც მოიაზრებს. აღზრდა, მე ესე ვიტყოდი, რომ ეს არის სამომავლო ცხოვრებისთვის მომზადების პროცესი, რომელსაც ბავშვი გადის იმ მიკროგარემოში, რომელშიც ის იზრდება, ვითარდება. ეს არის ოჯახი პირველ რიგში, ხო? ის პატარა მიკროსივრცე, სოციუმი, სადაც ის
გამოწდის ურთიერთობაში საკუთარ თავს, დააკვირდება საკუთარ თავს, სხვებს და მრავალ უნარს შეიძენს, როგორც ფიზიკური, კოგნიტური, ისე ემოციური თვალსაზრისით. აღზრდის კულტურა კიდევ უფრო მეტად დაკავშირებულია იმ კულტურასთან, რაც არის ზოგადად იმ ქვეყანაში, იმ რეგიონში გამეფებული და ჩვენ გადავცემთ ხოლმე კულტურულ ჭრილში სხვადასხვა სტანდარტებს, ნორმებს, აი მაგალითად კოლექტივისტურ და ინდივიდუალისტურ კულტურაში აღზრდის მეთოდები და პრიორიტეტები არის განსხვავებული. კოლექტივისტურ კულტურაში უფრო მეტად ჯგუფზე ორიენტირება ჭარბობს, ერთმანეთის გათვალისწინება, ურთიერთკავშირი და ურთიერთპასუხისმგებლობა ბავშვობიდან უყალიბდება ბავშვს. ხოლო ინდივიდუალისტურ კულტურაში უფრო მეტად თავისუფლება, პიროვნული არჩევანი, ავტონომიურობისკენ სწრაფვა არის წახალისებული აღზრდელების მხრიდან. შესაბამისად, ერთი ოქროს წესი აღზრდასთან დაკავშირებით არ არსებობს, იმიტომ რომ ამას განაპირობებს ის ფონი, რომელიც იმჟამად არის არა მხოლოდ ოჯახში, არამედ საზოგადოებრივი თვალსაზრისით და ამ ფონიდან გამომდინარე გამოდის ფიგურად ის მოთხოვნილებები, ის საჭიროებები, რაც იმ მომენტში, იმ ეპოქაში დგას დღის წესრიგში. თქვენ ახსენეთ, რომ შესაძლებელია ამ ყოველფრის გადაცემა, ხომ, თაობიდან თაობაზე, ასე ვთქვათ, იგივე აღზრდის მეთოდების და ასე შემდეგ. როგორ არის შესაძლებელი ეს ყველაფერი დავაბალანსოთ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ შეიძლება ვთქვათ, რაღაც გარკვეულ პერიოდში უფრო მკაცრი აღზრდის მეთოდები იყო და თანამედროვეობაში უფრო მეტად გაიოლებული, ასე ვთქვათ, უფრო მეტწილად ემოციურ კავშირზე დაყრდნობილი, ერთმანეთის მოსმენაზე, საუბარზე, ასე შემდეგ, ხომ? როგორ უნდა მოვახერხოთ ის, რომ ეს ყველაფერი ერთმანეთს შეუსაბამოთ, ისე რომ ვთქვათ, არც თავისუფლება შევზღუდოთ ბავშვის, მაგრამ იყოს რაღაც გარკვეული დისციპლინა, ალბათ საჭირო იმისათვის, რომ რაღაც გარკვეული პასუხისმგებლობის საკითხი იმისთვის ნაცნობი იყოს და მისაღები. კი, აი ეს დისბალანსია ხოლმე სწორედ ის, რაც მე ხდება ფსიქოთერაპიის საგანი, ასე ვთქვათ, და უკვე სამუშაო საკითხი, რითიც ხშირად მოდიან როგორც მოზარდები, ბავშვები, უკვე დასრულებით და რას გულისხმობ. რა თქმა უნდა, აღზრდა ითვალისწინებს კულტურული, საზოგადოებრივი, სოციუმში არსებული წესების და ნორმების გაცნობას ბავშვისთვის და ეს უნდა მოხდეს უსაფრთხოდ, უმტკინვეულოდ და ზომიერების ჭრილში. ხშირ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ, იმიტომ რომ ყველა ოჯახში თავისებური მიკროკულტურაა კიდევ და თავის ესეთი ემოციური ამინდია და შესაბამისად რაღაცებს ცოტა მკაფიოდ გადავცემთ ხოლმე. მაგალითად, კოლექტივისტური კულტურის მაგალითზე რო წავიდეთ, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რომ ბავშვი განვითარდეს ჯგუფში მუშაობისთვის საჭირო უნარები, ხო? დათმობა, გაზიარება, ემპათია, პასუხისმგებლობა, როგორც საკუთარ თავთან მიმართებაში, ასევე მეორე ადამიანებთან მიმართებაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ მე ინტეგრაცია მოახერხოს ბავშვმა. თუმცა, როდესაც ეს არაზომიერად გადაცემულია და აქ იკარგება, რომ შენც მნიშვნელოვანი ხარ, შენი ინდივიდუალობაც მნიშვნელოვანია და ბავშვის ავტონომიურობის დათრგუნვის ხარჯზე ხდება ეს სხვების გათვალისწინების პრიორიტეტება. ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე შემდგომ ბავშვი ჩაკეტილი თავის თავში, ხშირად თვით გამოხატვას წყვეტს, სწავლობს როგორ იყოს მორჩილი, როგორ გრძნობდეს პასუხისმგებლობას სხვების მიმართ. თუმცა ამ დროს შეიძლება ავიწყდებოდეს თავად მისთვის რა არის უმჯობესი, რა ურჩევნია ახლა ამ კონკრეტულ მომენტში და ეს არჩევანი ხშირად მუდმივად კეთდება იმის საპირწონედ, თუ რას ელოდებიან ჩემგან, რა მოთხოვნები არსებობს, რითი შემიძლია ისინი გავახარო და მათთვის გარკვეული კომფორტი შევქმნა. აი ეს არის სწორედ ის არაზომიერება, რაც ხშირ შემთხვევაში არავინ ვართ ამისგან დაზღვეული აღზრდის პროცესში მოგვდის ხოლმე. ხშირად ეს კეთილი მიზნებით ხდება, რომ გვინდა ბავშვს განვუვითაროთ ის უნარები, რასაც შემდგომ ის გადაიტანს თავის ურთიერთობებში და სამომავლო ცხოვრებაში, თუმცა ხშირად რაღაცის დათრგუნვის ხარჯზე ხდება ხოლმე ეს. შესაბამისად, ესეთი თანამედროვე მიდგომა არის რაღაცა შუალედის და ზომიერების დაცვა, ბალანსის დაცვა, რაც ნიშნავს იმას, რომ პირველ რიგში ვასწავლით კონტაქტს
საკუთარ თავთან, რაც გულისხმობს მისი ინდივიდუალობის ახალისებას, თვითგამოხატვის ახალისებას და ამას არ ვხვდებით, ასე ვთქვათ, სიმკაცრით და რაღაცა დასჯის ასაკითხი არ შემოგვაქვს აქ და შემდგომ ამისა ვუნვითარებთ იმ უნარებს, რაც მას უკვე ურთიერთობებში სჭირდება. დიახ, თქვენ საუბარში ახსენეთ იგივე ის მომენტი, რომ თქვათ მნიშვნელოვანი არის გავითვალისწინოთ ბავშვის სულიერი მდგომარეობა, ხო, ემოციური მდგომარეობა, რომ მისთვის უკეთესი რა არის, ასე ვთქვათ და არა მხოლოდ ის, რომ კონკრეტულ სიტუაციაში სხვისთვის რა იქნება მისაღები, ასე ვთქვათ. და ახსენეთ ასევე დასჯა. როდესაც ასე ვთქვათ, არასასურველ შედეგამდე შეიძლება მივიდეს მისი არჩევანი. აი ამ დროს როგორ უნდა მოიქცეს მშობელი? ესეც საინტერესო იქნება თქვენ მხრიდან რჩევის სახით რომ მიიღოს ჩვენ საზოგადოებაში. ხო, თანამედროვე ფსიქოლოგიაში, ეხლა განვითარების ფსიქოლოგები, ბავშვთან მომუშავე ფსიქოლოგები განსხვავებულად ვურჩევთ ხოლმე აი ამ დასჯის ნაწილს, რაც გულისხმობს შემდეგს, რომ რა თქმა უნდა, შეიძლება რაღაცა სანქცია იყოს დაწესებული და ეს ითვალისწინებდეს ბავშვში პასუხისმგებლობის განვითარებას, აი მაგალითად ჩვენ ვიყავით რაღაც შეთანხმებაზე, ხო? და რაღაცა თავიდანვე გქონდა ეს გავლილი, თავიდანვე მშობელმა და შვილმა იცოდნენ თუ რას რა მოხვება მაგალითად. შესაბამისად თუ აქედან ბავშვი არ ითვალისწინებს და არ იცავს გარკვეულ შეთანხმებას, აქ რაღაც სანქცია მოდის. აი მაგალითად თუ ვიყავით შეთანხმებულები, რომ წავიდოდით სასეირნოდ იმ დღეს აღარ მივდივართ. ან თუ იყო შეთანხმება იმისა, რომ შემდგომ ბავშვს რაღაცის შესრულების შემდგომ შესაძლებლობა ექნებოდა ეთამაშა გაჯეთთან, ამ გაჯეთთან წვდომა ეზღუდება. შესაბამისად, აი ამ კუთხით ვცდილობთ ხოლმე რეკომენდაციები გაუზიაროთ მშობლებს, რომ დასჯა ითვალისწინებდეს მისთვის სასურველთან წვდომის შემცირებას და არა ვთქვათ პიროვნულ შეურაცხყოფას, პიროვნულ დაკნინებას და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს იყოს მკაფიო მისთვის, რომ ეს არ არის ჩემი როგორც მშობლის ესეთი სურვილი, რომ შენ ახლა მე გაწყენინო და ეს რაღაც არ მოგცე ან არ შეგისრულო, არამედ ეს არის რაღაცა მიზეზ შედეგობრივი. და ვაძლევთ ხოლმე სულ ამ რეკომენდაციას, რომ წინასწარი შეთანხმებები არსებობდეს და ისიც წინასწარი იცოდეს ბავშვმა თუ რა ხდება, თუ კი ჩვენ ამ შეთანხმებას დავარღვევთ, ხო? აი ძირითადად ამ კუთხით მოვიაზრებთ ჩვენ დასჯის საკითხს, რაც გულისხმობს პასუხისმგებლობის განვითარებას და რაღაცა ურთიერთ შეთანხმების წესების დაცვას. დიახ, თქვენ ახსენეთ ასევე კეთილი განზრახვით, ასე ვთქვათ, მზრუნველობა ხომ მშობლის მხრიდან, რამაც შეიძლება გამოიწვიოს რაღაც გარკვეული უარყოფითი ცვლილებები ბავშვის განვითარებაში. შეიძლება როგორც ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში უფრო განიხილავენ ხოლმე ოჯახებს, სადაც შეიძლება იყოს ვთქვათ უარყოფითი პერსონაჟი მშობელი, ასე შემდეგ და ამან იქონიოს რაღაც გარკვეული ტრამვირება ბავშვის და ასე შემდეგ. თუმცა შესაძლებელია ალბათ ზედმეტი ჰიპერმზრუნველობით იყოს გამოწვეული რაღაც გარკვეული ტრამვები. თუმცა ჩვენ შეიძლება მიგვაჩნდეს, რომ ეს მისი აღზრდისთვის და მისი სოციუმში ყოფნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და კეთილი განზრახვა გქონდეს. აი ამ დროს როგორ უნდა მოიქცეს მშობელი, როგორ უნდა მიხვდეს, რომ მას უკვე ვთქვათ ზედმეტი მოსდის და შესაძლებელი არის, რომ ფორმირება მოხდეს ამ დამოკიდებულების ისე, რომ არ დაზიანდეს ბავშვი და შემდგომ ეს დიდობაში არ გაყვეს ეს ტრამვა, ასე ვთქვათ. ხო, აი ეს ზომიერების დაცვა არის ხოლმე ის, რაც მშობლებს ხშირად გვიჭირს და ეს არის ძალიან ადამიანური და ძალიან გასაგები რამ. ყველასთვის და აქ პროფესიასაც არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ მშობელი თავის მშობლობის პროცესში არის მოწყვლადი. თვითონ არის ემოციური სუბიექტური და შესაბამისად აქ ხშირად გვიჭირს ეს ზომიერების დაცვა. მე ხა მახსენდება ერთი ესეთი მაგალითი, როდესაც ბავშვთან ერთად სკვერში სეირნობისას ერთმა ქალმა მიმითითა, რომ რასაკეთებო ახლა შენ არ აძლევ შესაძლებლობას, რომ თვითონ გააკეთოს ეს რაღაცა, სადღაც მიცოცავდა ბავშვი და ჩართული ვიყავი ამ პროცესში და მე უცხოელი იყო ეს ქალბატონი. და მე დავფიქრდი ამაზე, რომ შესაძლოა ისიც ზრუნავს ბავშვზე, რომელთან ერთადაც არის, თავის მხრივ მეც ვზრუნავ, ოღონდ განსხვავებულად. მე უფრო მეტად ვარ ჩართული და ის მიმითითებს, რომ უფრო მეტად მიეცი ავტონომიურობის შესაძლებლობა და
და ეხლა გამახსენდა ეგ მაგალითი და ზომიერება სად არის იცით რომ ჩართული ვიყო იმდენად რამდენადაც მე შევძლებ წავახალისო ვთქვათ ბავშვის დამოუკიდებლობა და ავტონომიურობა ვუზრუნველყო მისი უსაფრთხოება ვიყო ახლოს მასთან თუმცა არ გადავიკვეთო მის ინდივიდუალობასთან მის ასე ვთქვათ შესაძლებლობებთან იმიტომ რომ თუ ეს გაჩნდა ბავშვთან რომ მე უნდა ვიყო ყოველთვის შენს გვერდით იმისთვის რომ შენ რაღაც სწორად გააკეთო ან იმისთვის რომ რაღაცას ცუდი შედეგები არ მოყვეს შემდგომ ეს დასრულებაშიც მიყვება ხო და მე ჩნდება ესეთი რაღაც რომ აქვს განცდა ადამიანს თითქოს ვიღაცის დასტური სჭირდება ვიღაცის მხარდაჭერა სჭირდება ვიღაც სჭირდება გვერდით იმისთვის რომ რაღაც თამამი ნაბიჯი გადადგას რაღაც გადაწყვეტილება მიიღოს შესაბამისად აი ეს ზომიერების დაცვა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ხშირად გვჭირდება ხოლმე აქ შეხსენება რაღაცა დაფიქრება შეჩერება რომ რამდენად ვიცავ ამ ბალანსს და რამდენად ჩემი ჩართულობა ემსახურება იმას რომ მას თავისი ინდივიდუალობა და დამოუკიდებლობა განვუვითარო დიახ, აღზრდის მეთოდებზე გავმოხულდეთ კიდევ ერთხელ, ანუ არის რამდენიმე სახეობად შეიძლება დავყოთ ხო იგივე ავტორიტეტული, იგივე ლიბერალური, ავტორიტეტული, აი რა სხვაობა არის მათ შორის ამაზე ვისაუბრებთ? კი, აქ სხვაობა არის რა თქმა უნდა, თუმცა ყველას აქვს ერთი საერთო თუ ჯანსაღია სიტუაცია და მშობელი ასე ვთქვათ ჯანსაღი განწყობებით არის ბავშვთან, მას აქვს სურვილი რომ ის განვითარდეს, წარმატებული იყოს, დამოუკიდებელი იყოს, მერე ინტეგრირდეს სოციუმში. თუმცა განსხვავება არის იქ, რომ სხვადასხვანაირად ვცდილობთ ხოლმე ამაში გავწაფოთ ბავშვი. აი მაგალითად ავტორიტარული აღზრდა არის უფრო ისეთი დირექტიული, ხისტი, წესებზე ორიენტირებული, რაღაცა თავიდანვე სტანდარტებს ვაჩვევთ ბავშვს და ხშირ შემთხვევაში კაცრი ხელმძღვანელობა, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთპიროვნულად აკეთებ იმას, რაც მე მინდა, იმიტომ რომ მე ვარ მშობელი, მე ვიცი შენზე უკეთესად რა უნდა გააკეთო და მე ვუზრუნველყოფ ყველაფერს, რაც ეხება ამ დროს ბავშვს მაგალითად. ხო, ანუ ყველაფერს ორგანიზებას აკეთებს მშობელი და ბავშვს რჩება ძალიან მწირი ასპარეზი იმისთვის, რომ თვითონაც დამოუკიდებლად მიიღოს გადაწყვეტილება, გამოავლინოს თავისი სურვილი. ამ შემთხვევაში ბავშვის სურვილები არის დათრგუნული და მშობლის სურვილები არის წინა პლანზე. ხშირ შემთხვევაში მშობელი ცდილობს, რომ რაღაცა სიმკაცრით აღზარდოს ბავშვი და სრულიად ამ დროს შეიძლება კეთილი მიზანი გქონდეს იმისა, რომ ის შემდგომ რაღაცა ჩამოყალიბებული პიროვნება იყოს, რომელიც შეძლებს გარკვეულ სირთულეებს თავი გაართოს, თუმცა ხდება ხოლმე პირიქით და აქ შედეგები დგება ის, რომ ხშირად ბავშვს უჭირს შემდეგ თავის გამოხატვა, თავისი არჩევანის განხორციელება და მუდმივად არის ასე ვთქვათ შფოთვარეთ და სხვაზე დამოკიდებული. ამის საპირისპირო არის ისეთი ლიბერალური აღზრდა, რაც გულისხმობს იმდენად დიდი ასპარეზის მიცემას ბავშვისთვის, რომ ხშირად უჭირს ორგანიზება ბავშვს. აი მაგალითად წესებს ადგენს ბავშვი, არღვევს როცა უნდა მაშინ, იღებს გადაწყვეტილებებს თვითონ და ხშირ შემთხვევაში შეიძლება ისეთი გადაწყვეტილებებზე იყოს აქ საუბარი, რაც მის ემოციურ, ფიზიკურ, სოციალურ უსაფრთხოებას საფრთხეს უქმნიდეს. ანუ მშობელი ნაკლებად ჩართულია ამ მხრივ და ყველაფრის შემსრულებელია, ბავშვის ყველა სურვილის შემსრულებელია. ესეც არ ამზადებს ბავშვს სამომავლო ცხოვრებისთვის, იმიტომ რომ ხშირად არის მერე რაღაცა წინააღმდეგობა ხდება მისთვის დიდი ტრაგედია, იმიტომ რომ ამას არ არის მიჩვეული. სხვისი არა ხდება დიდი ასე ვთქვათ სირთულე მისთვის, იმიტომ რომ აი ამ პატარ-პატარა წინააღმდეგობებს ის მიჩვეული არ არის და ის რაღაცა ერთპიროვნულ მოქმედებას არის მიჩვეული, ხო? არსებობს აღზრდის სტილი, რომელიც ჩაურთველობას გულისხმობს, მაგალითად დისტანცირებული აღზრდის სტილი, სადაც მშობელი არ არის ემოციურად ჩართული ბავშვის ცხოვრებაში. შეიძლება მთელი დღის განმავლობაში ერთად იყოს დედაც და შვილიც, თუმცა მათ შორის არ იყოს კონტაქტი. მშობელი ვერ ახერხებდეს ბავშვის ემოციების ამოცნობას, შესაბამისი ემოციური მხარდაჭერის გაწევას და აქ სხვა საკითხებიც იჩენს თავს, როგორ არის დედის თვითონ მშობლის ემოციური ჯანმრთელობის მდგომარეობა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად, როდესაც პირადი, ვთქვათ, მენტალური კრიზისები დგება, რთულია რომ ემოციურად იყო ხელმისაწვდომი ბავშვისთვის. მშობელმა ერთი წუთი გვაქვს დაახლოებით მედია და საჭიროა
შეიძლება თუ არა მშობელი იყოს გახსნილი შვილთან, აი ემოციურ კავშირზე მაქვს სწორედ საუბარი, იცოდეს ჩვენი შიშები, ჩვენი რაღაც შეცდომები, ასე ვთქვათ, ეს ყველაფერი დაეხმარება თუ არა ბავშვს საომალოდ განვითარებაში, თუ მხოლოდ ეს იდეალური მშობლის სურათი უნდა ჰქონდეს. მშობლის აუთენტურობა ეს არის ერთგვარი მაგალითით სწავლება. მე თუ ვაჩვენებ ბავშვს, რომ ხშირად მეც მეშლება, ხშირად მეც მიწევს ხელახლავ ცადო, შეცდომები მეც მომდის მათ შორის ვთქვათ ურთიერთობებში, თუნდაც ბავშვთან ურთიერთობაში, და როდესაც ამას ვაღიარებ, ვამახვილებ ამაზე ყურადღებას, ჩემს განცდებს ვუზიარებ და ვაჩვენებ, რომ მე არა ვარ იდეალური, ვაძლევ იმის მაგალითს, რომ თვითონაც არ იყოს ტონუსში და არ ელოდებოდეს საკუთარი თავისგან რაღაცა მაქსიმუმს და რაღაცა იდეალურს. არამედ ვაჩვევ ადამიანურ დამოკიდებულებებს და მე თავად ვარ იმის მაგალითი, რომ შეიძლება ჩვენც შეგვეშალოს, თუმცა ეს არ განსაზღვრავს ჩვენს პიროვნებას. ძალიან დიდი მადლობა მედია მოგზაურობისთვის, საინტერესო რჩევებისთვის და საუბრისთვის. შეგახსენებთ სტუდიის სტუმარი გახდათ ფსიქოლოგი მედია გელდიაშვილი. და დაპირებული სიუჟეტი. საქართველოში ქრისტიანობის გამოცხადებიდან 1700 წლის საიუბილეო წელთან დაკავშირებით იუსტიციის სამინისტროს ეროვნულ არქივში გამოფენა იხსნება. ექსპოზიციის სახელწოდება წმინდა ნინო საქართველოს განმანათლებელი. თუ რას ვნახავთ გამოფენაზე, რომელიც ხვალ წმინდა ნინოს ხსენების დღეს გაიხსნება, უფრო მეც ჩვენი სიუჟეტიდან გიამბობთ. მოციქულთა სწორის, ქართველთა განმანათლებლის, წმინდა ნინოს საქართველოში მოღვაწეობასთან დაკავშირებული ექსპოზიცია არაერთ საინტერესო მასალას აერთიანებს. ხელნაწერები ქართლის მოქცევიდან, საისტორიო თხზულებათა კრებული, ბოდბის მონასტრისთვის შეწირული სიგელები, ფრესკებისა და ხატების ამსახველი ფოტოები, საქართველოს ეროვნული არქივი საქართველოში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად გამოცხადებიდან 1700 წლის იუბილეს ექსპოზიციით აღნიშნავს. გამოფენა წმინდა მოციქულთა სწორსა და ქართველთა განმანათლებელს, წმინდა ნინოს ეძღვნება. 1700 წელი გასულია ჩვენი ქრისტიანებიდან, დამოუკიდებლად იმისა, რომელ თარიღს ავიღებთ 10 წლის ერთილად. წელს გადაწყვეტილია 2026 წელს ამ თარიღის ზეიმი და ძალიან კარგი და დიდი მოვლენაა ეს. პირველად ტარდება სხვაშია წმინდა ნინოსთან დაკავშირებით, ქართველთა განმანათლებელთან დაკავშირებით ცალკე გამოფენა და ვფიქრობ საინტერესო გამოვიდა, იმიტომ რომ ეს არის ძირითადად ეროვნულ არქივში დაცული ფოტომასალა, რომელიც მის ცხოვრებასა და მოღვაწეობას ასახავს და ასევე ეს არის ფოტომასალა, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ ჩვენი ექსპედიციების შედეგად, ანუ ჩვენ დავდიოდით სხვა ტაძარში, ეს გამოსახულია არის წმინდა ნინოს ფრესკები და ამ ფრესკების არაჩვეულებრივი ნასლები არის წარმოდგენილი დღეს ამ გამოფენაზე, მაგრამ ამას გარდა აქვე იქნება ორიგინალებიც ხელნაწერებისა და ისტორიული საბუთების სახით და ვფიქრობთ, რომ წმინდა ნინოს მოღვაწეობის სურათის აღდგენა იქნება შესაძლებელი და წარმოდგენა დამთვალიერებლისათვის. ყველაფერი, რასაც თქვენ ახლა დარბაზში ხედავთ, ეხება წმინდა ნინოს და მის მოღვაწეობას, როგორც მოგახსენეთ. მაგალითად, აქ არის შიომღვიმის ფრესკები და აქვე არის თვითონ შიომღვიმის ფოტო, რომელშიც ეს არის ფრესკა, აქვე ბოდბის მონასტერი, სვეტიცხოველი, სიონი, წალენჯიხა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ვიმოგზაურებთ როგორც დასავლეთ, ისე აღმოსავლეთ საქართველოში და შევეცადეთ მოგვეტანა ყველა ის გამოსახულება, თუმცა აქვე უნდა ითქვას, რომ არის არ მხოლოდ საქართველო, აქვე არის მაგალითად უდაბნოს, დავით გალეჩის უდაბნოს მონასტრის უიშვიათესი გამოსახულება წმინდა ნინოსი. ასევე გვაქვს ანისის ფოტო დღეს თურქეთის ტერიტორიაზე მოხსენებად. გამოფენაზე, რომელიც 27 იანვარს წმინდანის ხსენების დღეს გაიხსნება, წარმოდგენილი იქნება ეროვნული არქივის ექსპედიციებში გადაღებული ფრესკები, რომელთა ქრონოლოგიური ჩარჩო მე-11-მე-17 საუკუნეებია. დამთვალიერებელი ასევე იხილავს ხელნაწერებსა და ისტორიულ საბუთებს, რომლებიც მე-16-მე-18 საუკუნეებით თარიღდება. ეს არის წმინდა ნინოს დიდება, როგორც ხედავთ შუაში სანდება წმინდა ნინო და იქიდან არიან ანგელოზები. უიშვიათესი ზღაპრული ფრესკაა და ჩვენ
გასაკვირველია განსაკუთრებით უსვამთ ხაზს. აქვე არის ვარძიის ფრესკა, არაჩვეულებრივი. ეს არის ანისის ტაძარი, რომელშიც არის წმინდა ნინოს კიდევ ერთ-ერთი გამოსახულება არაჩვეულებრივი. ვარძიაშიც გადასარევი გამოსახულება წმინდა ნინოს, გელათში არის სულ მცირე 3 გამოსახულება წმინდა ნინოსის სხვადასხვა მხატვრის მიერ შესრულებული. განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს აი სეფიეთის ცნობილი ფრესკა, რომლის მსგავსიც არ არის, არ გვაქვს. წმინდა ნინო სამეფო სამოსში, დედოფლის სამოსში, ასევე დედოფლის გვირგვინით, შუა საკურთხეველშია სხვა შორის წარმოდგენილი, რომლის მსგავსი კიდევ მეორე ჩვენ არ გვაქვს ამ ტიპის გამოსახულება. ვიყავით ჩასულები სეფიეთშიც ჩვენ გადავიღებთ და ჩამოვიტანო. მე იმის გამიდა რომ ჩვენი ექსპედიციების მასალებია ისევ როგორც შედარებით ახლახან აღმოჩენილი, ასევე სამეგრელო არის ეს გახლავთ. წალენჯიხის წმინდა ნინო ბრძანდება. ეროვნული არქივის საექსპოზიციო სივრცეში წარმოდგენილი მასალა თვალნათლივ წარმოაჩენს საქართველოს გაქრისტიანების ეპოქალური მოვლენის უდიდეს მნიშვნელობას ქართველი ერის სულიერ, კულტურულ და სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, მრავლად არის წარმოდგენილი სვეტისხოვლის ნაწილი, იმიტომ რომ სვეტისხოვლში არის წმინდა ნინოსთან დაკავშირებული ფრესკები, მისი საქართველოში მოღვაწეობის ამსახველი ფრესკები, ასეთი რამე არ არის სხვა ტაძრებში სამწუხაროდ, მხოლოდ აქ არის წარმოდგენილი. ეს არის სვეტის სასწაულს ხედავთ, სხვა სასწაულების, რომელიც თვითონ სვეტზე არის გამოსახული. არაჩვეულებრივი მირიანისა და მთავარეპისკოპოსის შეხვედრა, მიუხედავად რომ ფრესკა საკმაოდ გვიანდელია, დაახლოებით მე-17 საუკუნეში არის, მაინც მირიანის პორტრეტის ხილვა რაღაცა განსაკუთრებულ ასოციაციებს იწვევს. ჩვენ ამას ორიგინალსაც გამოვიტანთ, მაგრამ აქ არის ფოტოს სახით ქართველი კათალიკოსების ბეჭდები, განსაკუთრებით უსვამდნენ ხაზს სვეტისხოვლის თემას. ბეჭედში იყო წარმოდგენილი მთლიანად სვეტის სასწაულის საკითხი და რა თქმა უნდა იქ არის წმინდა ნინო ბრძანდება ყველგან. არაჩვეულებრივად შესრულებული გაკეთებული ბეჭდებია, ორივე საკათალიკოსო ბეჭდები, ანუ კათალიკოსების რამდენიმე თაობა იყენებდა ამ ბეჭდებს. ერმაკოვის ფოტოებიდან გახლავთ ეს და შემოგვინახა ეს გახლავთ სანაწილე, სხვათა შორის დღეს ის ეროვნულ მუზეუმში არის დაცული და ამ სანაწილეზე ასევე გამოსახული არის სვეტის სასწაული, მარცხენა მხარეს სვეტია და მარჯვენა მხარეს წმინდა ნინო ბრძანდება. ისი გამოსახულებაც ვიპოვეთ, ნახეთ და მოუყარეთ თავი, გამოფენილი ამ დარბაზში. საქართველოს ეროვნული არქივი წმინდა ნინოს შესახებ დოკუმენტურ ფილმზეც მუშაობს, რომელსაც საზოგადოებას წლის განმავლობაში შესთავაზებს. ამავე თემას მიეძღვნება ეროვნული არქივის მე-11 საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციაც. დღეისათვის სულეს იყო ძვირფასი ტელემაყურებლებო, მადლობას მოგახსენებთ, რომ ამ დროის განმავლობაში ჩვენთან ერთად იყავით. გემშვიდობებით 4 შაბათამდე და წინასწარ გილოცავთ ხვალინდეულ დღეს, შეგეწიოთ და გფარავდეთ წმინდა ნინო, განსაკუთრებით წმინდანის მოსახელეებს. ხვალ კი ელისაბედ აბულაძე და გეგინი მსიწოერძე მოგესალმებიან და საინტერესო გადაცემას შემგთავაზებენ. ნახვამდის.